თბილისში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე 25 წლის მამაკაცი მოკლეს. მას ჭრილობა ცივი იარაღით მიაყენეს. შემთხვევა დედაენის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო საქმეს 100-მერვე მუხლით იძიებს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. საქმესთან დაკავშირებით დეტალებს ლიკა ჯანყარაშვილი არკვევს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვიერთდება. თბილისში მოკლეს 25 წლის ბიჭი, მოკლულს ჭრილობა აქვს ცივი იარაღით მიყენებული. ფაქტს ადასტურებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ბრალდებული დაკავებული არ არის ამდრომდე, თუმცა მის დასაკავებლად საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. შემთხვევის ადგილას მეზობლებს არც ხმაური გაუგიათ და შემთხვევის შესახებ მათ ინფორმაცია არ აქვთ. არა, ჩვენ სარემონტო სამუშაოებს ვაკეთებ და არ რამე ხმა ხომ არ გაგიდიათ ჩხუბის ან? არა. მე მეზობლებმა მითხეს ორი ბიჭიო. რა თქვეს უკაც რა თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ? არა, უბრალოდ მითხეს 28 ნომერში რაღაც. მეზობლები რა სწყვებიან, ანუ რა სამბობენ? არ ვიცი, ერთმა მეზობელმა მეტყვა. არაფერი არ გაგვიგია საერთოდ. სხვებისგანაც არ გაგიგიათ? არა, აი ხა გამოვედი სახლი და შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 100-მერვე განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო, რაც 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. პირდაპირ ეთერში ლიკა ჯანყარაშვილი საუბრობდა.